საქართველოს მოქმედი სახალხო დამცველი ნინო მისი წინამორბედის უჩანანუაშვილის მიერ 105,000 ლარად ნაყიდ Mercedes-Benz GLA-ის აუქციონის წესით ყიდის. გერმანული ვოისის 2017 წლის გამარჯვებული ქართველი მომღერალი ნათია თოდუა შესაძლოა ევროვიზიის საერთაშორისო სიმღერის კონკურსზე გერმანიის სახელით წარსდგეს. ამერიკის შეერთებული შტატების პირველმა ლედი მელანია ტრამპმა თეთრი სახლის ეზოში მდგომი უძველესი ხის მოჭრის განკარგულება გასცახე. მე-19 საუკუნეების შუა ნახევარში დაირგო. დეტალები დღევანდელ გადაცემაში. ბიზნეს ლიდერთა ფედერაცია ქალები მომავლისთვის წარმოადგენს ახალ გეგმებს და ახალ მმართველ ბორდს ნინო კობახიძის თავმჯდომარეობით. ბორდის ახალი წევრების და სამომავლო მიზნების პრეზენტაცია დღეს გაიმართება. ფედერაციის მმართველი ბორდის წევრები არიან თინათი რუხაძე, წამყვანი კვლევითი და საკონსულტაციო კომპანია ACT-ის დამფუძნებელი, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის დამფუძნებელი ნინო ზამბახიძე, ლიდერი იურიდიული კომპანია BLC-ის მმართველი პარტნიორი ქეთევან ქვარცხავა, კომპანია გალფის ვიცე-პრეზიდენტი ნინო ჯიბლაძე, საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ნათია თურნავა, უმსხვილესი ქართული საწარმო დიოს დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი ირმა დაუშვილი, ასევე საკომუნიკაციო კომპანია Key Communication-ის დამფუძნებელი თეონა ბაღდავაძე, აზროვნების აკადემია ლეტერატოს დამფუძნებელი თამარ რაზმაძე, მეცხოველეობის დარგის ლიდერი კომპანიის კავკასიის გენეტიკა დამფუძნებელი თამარ ყაჭაშვილი. ფედერაციის მიზანია ქალ ბიზნესმენთა იდეების მხარდაჭერა, იგეგმება ქალთა ბიზნესის საჭიროებაზე მორგებული საკონსულტაციო მომსახურების მიწოდებაც, ქალთა შორის ინოვაციური ბიზნეს იდეების პოპულარიზაცია, დაფინანსების მოძიების მხარდაჭერა და სასტიპენდიო ფონდების შექმნა. ბიზნესმენ ქალთა ფედერაცია დაეხმარება წევრებს კონკრეტული წინადადებების ან ინოვაციური იდეების ადვოკატირებაში და ასევე მეგზურობას გასწევს გადაწყვეტილების მიღების პროცესებში. იგეგმება ბიზნეს ლიდერ ქალთა ლობის გაზრდაც საკანონმდებლო დონეზე. არაერთ გზის გვისაუბრია ქალთა საჭიროებებზე და ქალები მომავლისთვის ბორდის წევრებთან არაერთხელ დაგვიხილავს ქალების ნარატივშიც. ამ თემას კვლავ დაუბრუნდებით. ცხადია, მანამდე კი საქართველოში მიმდინარე მოვლენები და ანონსი გადაცემაში. დილამშვიდობის. ვის უკეთესი საშობაო ნაძვისხი აქვს? 2017 წლის რეიტინგი გამოცემა Forbes-მა შეადგინა. დეტალები ხუთშაბათის ნარატივით. სტუმრების ბლოგში კი მაიკო, ჩიტაია და ბახტურიძე, პროექტის ქალების საქართველოდან ავტორები, ასევე ნინო ანდრიაძე, ჭკვიანი თხილის დამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლაღიძესთან ერთად. და საქართველოში განვითარებული მოვლენებით დავბრუნდით. პირდაპირ ეთერში საქართველოს მოქმედი სახალხო დამცველი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ნინო მისი წინამორბედის უჩანანუაშვილის მიერ 105,000 ლარად ნაყიდ Mercedes-Benz GLA-ის აუქციონის წესით ყიდის. ლომჯარიას თქმით, მანქანა საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს გადასცა, მიღებული თანხა კი ბიუჯეტში გადაირიცხება. მისი თქმით, მსგავსი მოდელის მანქანის საჭიროება სახალხო დამცველის აპარატს არ აქვს და გაუმართლებლად აზარალებს ბიუჯეტს. სახალხო დამცველის აპარატმა ავტომობილი 2016 წელს იყიდა, მაშინ სახალხო დამცველი ახალი ავტომობილის შეძენას საჭიროებით ხსნიდა. გერმანული ვოისის 2017 წლის გამარჯვებული ქართველი მომღერალი ნათია თოდუა შესაძლოა ევროვიზიის საერთაშორისო სიმღერის კონკურსზე გერმანიის სახელით წარსდგეს. როგორც გამოცემა Bild წერს, ქართულ მომღერალს ევროვიზიაზე გერმანიის სახელით გამგზავრების დიდი შანსი აქვს, რადგან ნათია პოსტსაბჭოთა ქვეყნების გულს მარტივად მოიგებს და შესაბამისად მაღალ ქულებსაც დააგროვებს. თავად მომღერალი კი თვლის, რომ ევროვიზიაზე გერმანიის სახელით გამოსვლა ამავე ქვეყნისთვის მადლობის გადახდის საუკეთესო საშუალება იქნებოდა მისთვის. შეგახსენებს, რომ ნათია თოდუამ ვოისის ფინალში ხმების 50,1% დააგროვა და პროექტის გამარჯვებული გახდა. კიდევ ერთხელ ულოცავთ ცხადია ნათიას გამარჯვებას და ქალების ნარატივშიც აუცილებლად გავესაუბრებით მას. ნიკოლოზ რაჭველი და ეროვნული სიმფონიური ორკესტრი ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული პროექტის მსოფლიო კინომუსიკის შედევრების განახლებულ ვერსიას წარმოადგენენ. ღონისძიება 24 დეკემბერს ბიოლე ჰოლში გაიმართება. კინომუსიკის შედევრების მოსმენის პარალელურად ეკრანზე მაყურებელი იხილავს ფრაგმენტებს მრავალი ჯილდოს მფლობელი ფილმებიდან. მათ ყურადღებას ასევე მიიპყრობს ამონარიდები ცნობილი ქართული ფილმებიდან და დიდი ქართველი არტისტების პორტრეტები. შესრულდება რამდენიმე მუსიკალური ნომერიც, მათ შორის გია ყანჩელის ისაქარის ფილმიდან შერეკილები. ნიკოლოზ რაჭველი კი მოგვითხრობს მსოფლიოში სახელგანთქმული კინომოღვაწეების და დიდი ავტორების შესახებ. იდეების გაცვლა და მნიშვნელოვანი კომუნიკაციები 30 დეკემბერს დაგეგმილ ღონისძიებაზე სტუმრების ბლოგში რამდენიმე წამში ვსაუბრობთ. დაგველოდეთ. მას სპარსეთის ყურის რუხ კარდინალს ეძახიან.
შეიხა მოზას გააჩნია მთელი რიგი სახელმწიფო და საერთაშორისო თანამდებობები, მათ შორის საპატიოც. ის ყატარის განათლების მეცნიერებისა და საზოგადოებრივი განვითარების ფონდის ხელმძღვანელია. ოჯახური საკითხების უმაღლესი საბჭოს პრეზიდენტი, განათლების საკითხებში უმაღლესი საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი და იუნესკოს სპეციალური წარმომადგენელი. მოზამ შექმნა არაბული დემოკრატიული ფონდი, რომელშიც პირველი შენატანი მისმა ქმარმა 10 მილიონი დოლარის ოდენობით გააკეთა. ფონდის მთავარი ამოცანაა თავისუფალი მედიის და სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ხელშეწყობა. მოზა ბინთ ნასერ ალ-მისნედი ცნობილი ყატარელი ვაჭრის ოჯახში 1958 წელს დაიბადა. სწავლობდა ყატარის უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე და ჰყავს 7 შვილი, 5 ვაჟი და 2 ქალიშვილი. არაბული სამყაროსთვის მისი სტილი თამამია. ყატარის ყოფილმა ემირმა მეორე ცოლს არამარტო ფარანჯის მოხსნის ნება მისცა, არამედ სახელმწიფო საქმეებშიც ჩაახედა. შეიხა მოზა ყატარის მესამე ემირის, შეიხ აჰმად ბენ კალიფა ალტანის სამიდან მეორე ცოლია. პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე გემოვნებიანი ლედი. შეიხა მოზა უძღვება პროექტს სახელწოდებით მიეცი განათლება ბავშვს. ფონდი შექმნილია მოზას პატრონაჟის ქვეშ ბავშვების დაწყებითი განათლების დაფინანსებისა და ორგანიზების მიზნით, რომლებიც ცხოვრობენ ღარიბ ქვეყნებში, ასევე საომარი კონფლიქტების ზონებში. მოზას ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ბოლოდროინდელი შენაძენი ლონდონში 120 მილიონ ევროთ შეძენილი სასახლეა. ჟურნალ Forbes-ის მიხედვით ის მსოფლიოს 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში მოხვდა. ერთდღიანი სამუშაო 8 წლის შეჯამება და იდეების გაცვლა 20 დეკემბრის შთამბეჭდავ ღონისძიებაზე. თამამად დავარქმევ ასე, უბრალოდ ვიცვამთ თბილად და ვხვდებით ერთმანეთს განახლებულ მზიურში. რა მოხდება გლინტვეინ წვეულებაზე და საახალწლო ბაზრობაზე? პროექტის ქალების საქართველოდან ავტორები მაიკო ჩიტაია და ბახტურიძე მოგვიყვებიან. რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა. არაერთ გზის გადამიხდია მაიკოსთვის პირადად დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის და მნიშვნელოვანი აქცენტების გაკეთებისთვის ქალების ნარატივში. თქვენ პირველად სტუმრობთ განაცემის ქალების ნარატივი და უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და იმედია გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა ხშირად. დავიწყოთ პროექტის ქალების საქართველოდან მაიკო ერთწლიანი ნაყოფიერი სამუშაოს შეჯამებით და პირველი ნაბიჯებიც გავიხსენოთ იდასთან ერთად, რადგან შეჯამება გვაქვს და წინა საახალწლო გაწყობა. კი, ჩვენ მე და იდამ ერთმანეთი რეალურად გავიცანით სწორედ ფემინიზმის ფარგლებში და ქალთა მოძრაობის სხვადასხვა ღონისძიებებზე შევხვდით ერთმანეთს და მას მერე დაიბადა ეს იდეა, რომ გაგვეკეთებინა პლატფორმა ქალების საქართველოდან, სადაც თავს მოუყრიდით იმ ისტორიებს, იმ ავთენტურ ისტორიებს, რომელიც არის მხოლოდ ქალების შესახებ და არის მხოლოდ ქალების გამოცდილების შესახებ, რაზეც არ აქვთ ადამიანებს ინფორმაცია, რის შესახებაც არ კეთდება პოლიტიკური აქცენტები, იმიტომ რომ მაშინ სწორედ ჩვენი ერთ-ერთი ბრძოლის ველი იყო გენდერული კვოტა, რომელიც სამწუხაროდ იმ მომენტში გამარჯვებით ვერ დავასრულეთ და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დაგვენახებინა ერთის მხრივ ამომრჩევლისთვის და მეორეს მხრივ პოლიტიკოსებისთვის, რომ არსებობს სოციალური ჯგუფი მრავალფეროვანი საკმაოდ, რომლის საჭიროებების, რომლის გამოწვევების, რომლის ინტერესების შესახებ პრაქტიკულად საზოგადოებას, რომელიც არის დაკომპლექტებული კაცებით, არ აქვს ინფორმაცია და შესაბამისად მათი საჭიროების მოგვარების პოლიტიკების წარმოება შეუძლებელი არის, იმიტომ რომ როდესაც არ გესმის ადამიანის მისი პრობლემის, ასე ვთქვათ, მოგვარება ძალიან საინტერესო კამპანია იყო გადაცემაში განხილული, სწორედ თქვენს მიერ ორგანიზებული, ჩართული იყო რეგიონებზე იყო გამახვილებული ყურადღება, მიმდინარეობს ეს კამპანია ალბათ თანასწორობა დიახ, თანასწორობა გჭირდება და კიდევ სამომავლოდ იყო დაგეგმილი ნაბიჯები, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ დღეს, თუმცა დღეს შევეკრიბეთ სხვა საკითხთან დაკავშირებით, ხვალინდელი ღონისძიება. იდა მე ძალიან საინტერესო პროექტი შედგა, რა თქმა უნდა, ქალების საქართველოდან, რომელიც აღნიშნეთ ახლა და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა მალევე. ძალიან დიდი სიმპათიებიც დაიმსახურა და სწორედ ამის შედეგი ერთწლიანი და სამომავლო გეგმების დასახვა უკვე 2018 წლის საწყისში. რა იქნება 20 დეკემბერს? 20 დეკემბერს შაბათს მზიურში უნდა მოხვიდეთ იმისთვის, რომ გაიგოთ, რას გეგმავს ქალები საქართველოდან მომავალში, იმიტომ რომ ჩვენ ვიწყებთ ახალ ეტაპს 1 წლის შემდეგ, 1 წელზე მეტია უკვე ქალები საქართველოდან არსებობს სოციალურ ქსელში, მაგრამ ჩვენ ვიწყებთ ახალ პლატფორმაზე გადასვლას. ვეძახით ამას მულტიმედიურ პლატფორმას. შეიქმნება საიტიც და გარდა მონათხრობის სახით, პოსტის სახით დაწერილი ისტორიებისა, ჩვენ შევთავაზებთ ჩვენს
გულშემატკივრებს და მკითხველს აუდიო ვერსიებსაც სხვა ფორმით გაკეთებულს ოღონდ არ იქნება მხოლოდ რაღაც აუდიოს სმენა, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით რომ ზოგჯერ ძალიან მნიშვნელოვანია გესმოდეს იმ ქალის ხმაც, ვის ისტორიასაც კითხულობ და ეს ძალიან ხშირად დადასტურდა ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ხშირად უბრალოდ ნაწერი ვერ გადმოსცემს იმ ემოციას და იმ სათქმელს და საჭირო ხდება გესმოდეს იმ ქალის ხმა და ზუსტადაც ამისთვის არის ეს პლატფორმა, რომ ჩვენ გავაჟღეროთ პირდაპირ მნიშვნელობით ქალების ხმები და ეს მომავალში ზუსტად ასეთი პირდაპირ მნიშვნელობით გაჟღერდება რიგ შემთხვევებში იმ ქალების კონკრეტული ქალების ხმის სახით, რომელსაც ჩავიწერთ ჩვენ. ასეთი მაგალითი გვაქვს უკვე ერთი როგორც კი, ჩვენ ერთი უკვე გავაკეთეთ სამწუხაროდ ეს ის შემთხვევა იყო, როდესაც გარდაიცვალა ჩვენი რესპონდენტი 86 წლის მარუსა ბებო, ასევე ეძახით მას და გადავწყვიტეთ რომ აი ამ ფორმით რაღაცერად შეგვენა დაგვეტოვებინა ამ ქალის ხმა, ეს არის თუშურ დიალექტზე ჩაწერილი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ დიალექტებიც, რომლებიც პრინციპში დღეს ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, გადარჩება თუ არა ეს დიალექტები, იმიტომ რომ ნელ-ნელა ამ ენაზე ნაკლებად საუბრობენ ადამიანები ამ დიალექტზე. აი სწორედ ამის ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დატვირთვა. კი, და ძირითადად ალბათ აი ასეთ დიალექტებზე ჩაწერილი ისტორიებს უფრო მეტ ყურადღებას მივაქცევთ დიდი ალბათობით, თუმცა არ იქნება მხოლოდ დიალექტები. ამაზე იქნება გამახვილებული ყურადღება. და ჩვენ გვინდა რომ 2018 წელი დავიწყოთ ჩვენ მკითხველთან ერთად და ის სიახლეები, რასაც ჩვენ გეგმავთ, პირველ რიგში მოვისმინოთ აზრი მკითხველისგან და იდეებიც, რას ისურვებდნენ რომ იხილონ პლატფორმაზე. ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ ყველა იმ ადამიანისას, ვინც გულშემატკივრობს ამ პლატფორმას, ვინც კითხულობს, ვინც მუდმივ მკითხველი ამ პლატფორმის და ამიტომ ვიწევთ მათ და რა თქმა უნდა მიულოცავთ ახალ წელსაც. ჩვენც აქედან რა თქმა უნდა მიულოცავთ ქალების ნარატივი მაქსიმალურად ერთვება მსგავს არაჩვეულებრივ ღონისძიებებში. მაიკო, რა დატვირთვა აქვს 30 დეკემბრის შეხვედრას კვლავ? მე ვიცი რომ არ არის ეს ერთი მიმართულები და სხვადასხვა მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვს. რამდენი ადამიანი ჩაერთვება და რამდენი ქალის მობილიზება მოხდა ერთი წლის განმავლობაში? გარდა იმისა, რაც იდა მისაუბრა, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი შეხვედრა, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში უბრალოდ მოვუსმენთ ჩვენ მკითხველებს და გავიგებთ მათ აზრებს და მათ შეთავაზებებს და მათ ესე ვთქვათ სურვილებს, რა შეიძლება ავსახოთ უკვე 2018 წელს ჩვენს პლატფორმაზე. ეს იქნება შესანიშნავი შესაძლებლობა თვითონ აი ამ ჩვენი რესპონდენტი ქალებისთვის წარმოადგინონ ის პროდუქცია, რომელსაც ისინი აწარმოებენ თავისი ინტერესის სფეროში. მაგალითად, აქ გვეყოლებიან ჩვენ სოციალური ეს იქნება ესე ვთქვათ წინა საახალწლო გამოფენა ბაზრობის სტილში გაკეთებული წვეულება, სადაც ასევე ჩვენ უფასოდ ვეპატიჟებით ჩვენ სტუმრებს გლინტოენზე. მზიურის ტერიტორიაზე გაიმართება ეს ახალი მზიურის კაფის ტერიტორიაზე და დიდი მადლობა ანა გოგუაძეს რომ დაგვითმო ეს სივრცე აბსოლუტურად უსასყიდლოდ და მაგალითად წარმოადგენილი იქნებიან ჩვენი რესპონდენტები რეგიონებიდან, რომლებისთვის ქალები ცხადია, რომლებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია კონდეთ წვდომა ბაზრებზე, იმიტომ რომ მათ ეს პრაქტიკულად შესაძლებლობა არ აქვთ და მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა იქნება ასევე წარადგინონ ერთის მხრივ თავისი პროდუქცია და გააცნონ ეს პროდუქცია, ეს იქნება თაფლი, ღვინო, სოფლის მეურნეობის სხვადასხვა პროდუქტები, ხელნაკეთი ნივთები, სოციალური საწარმოებიდან, ჩურჩხელები, ასევე სიახლეები გვექნება ბაზარზე და მე ვიცი თქვენი გადაცემის მეორე ნაწილში აი ამ სიახლეზეც ისაუბრებთ და ამ სიახლესაც ასევე წარმოგიდგენთ მზიურში 30-ში. ეს იქნება ასევე შესაძლებლობა ამ ქალებისთვის რომ უშუალო შემოსავალი მიიღონ გაყიდული პროდუქციის. ნამდვილად მნიშვნელოვანია სწორედ კომუნიკაციების გაცვლა და ინფორმაციის გაცვლა სამომავლო წარმატებისთვის, მაიკო. ეს არის ერთ-ერთი თაბი შეიძლება ეს რა არის ახლა, როდესაც საუბრობთ მით უმეტეს რეგიონში მცხოვრებ ქალებზე არ უნდა დაგვაუწყდეთ, რომ მათ საკმაოდ დიდი დეფიციტი აქვს სოციალური კაპიტალის. ის რაც თქვათ დედაქალაქში მცხოვრებ ქალებს მეტნაკლებად აქვს სოციალიზაცია, მეტნაკლებად აქვს მეტი კონტაქტები, ამ ქალებს ამის შესაძლებლობა და ფუფუნება პრაქტიკულად არ აქვთ. ამიტომ ჩვენი პლატფორმა
ზოგადად იძლევა იმის საშუალებას, რომ ამ ქალების ისტორიებით მეტი სოციალური კაპიტალი დააგროვონ ამ ქალებმა, მეტი სოლიდარობა და თანაგანცდა მიიღონ თავიანთ პრობლემასთან საუბრის კვალობაზე და მეორეს მხრივ თუ კი ისინი რაიმეს აწარმოებენ, გაუჩნდეთ მათ დამატებითი შემოსავალი, იმიტომ რომ ჩვენ ამას კარგად ვიაზრებთ, რომ ზოგადად ქალების ჩაგვრის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, იმიტომ რომ ეს ჩაგვრა არის საკმაოდ მოცულობითი და არის სტრუქტურა აქვს საკმაოდ რთული და სისტემურია და ერთ-ერთი აი ეს სტრუქტურა, სწორედ ჩაგვრის მექანიზმი არის ეკონომიკური მდგომარეობა ამ ქალების. ამიტომაც მათი ეკონომიკური გაძლიერება არის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი, ნელ-ნელა დავძლიოთ ქალების ეს პრობლემა, რომელზეც პრინციპში მსოფლიო მუშაობს და ჩართულობა მაღალია უკვე საქართველოში ძალიან ბევრი საინტერესო კომპანია ჩაერთო სხვა კამპანიებით, ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი სატელევიზიო პლატფორმაც სწორედ ამას ემსახურება და მახარებს წინ გადადგმული ნაბიჯები. რამდენად ბევრი საინტერესო ისტორია მოდის კიდევ და ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია მაქვს მე თვითონ ამოკითხული, ძალიან კიდევ ერთხელ დავფიქსირო ჩემი სიმპათიები ამ პროექტის მიმართ. კიდევ თუ გრძელდება სწორედ ასეთი ისტორიების მოსმენა. მეტი ქალი და ისტორია უკვე გაიცანით თქვენ ამ პლატფორმის საშუალებით და კი, რა თქმა უნდა, მრავალფეროვანია მაიკო ახსენა კარგად ეს ჯგუფი და ქალების სათქმელიც აღმოჩნდა, რომ ქალებს გვაქვს ძალიან ბევრი სათქმელი, უბრალოდ არ გქონდა სივრცე, სადაც ამაზე ვისაუბრებდით და რაც მთავარია, სადაც არ ეგონათ და ყველა იმ ქალს, ვისაც ვისაუბრებთ, ამბობენ ხოლმე, წეღანაც ვამბობდით ეთერს გარეთ, რომ ქალები ყველა ვისაც თანაც მივდივართ ინტერვიუზე, ამბობენ, რომ ჩემი ისტორია იქნება არ არის საინტერესო, ჩვენ ისეთები წაგვიკითხავს ამ პლატფორმაზე, ჩემი ისტორია რატომ იქნება გამორჩეული, მაგრამ ყველა ის ისტორია, რომელიც გამხდარა გამორჩეული, ასეთი შესავლით იწყება, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ უნიკალური არის ქალების გამოცდილება და ეს უნიკალური გამოცდილება აქამდე არ ვიცოდით, მათ შორის არ ვიცოდით ქალებმა ერთმანეთის შესახებ ამ ერთმანეთის გამოცდილებების შესახებ. ამიტომ აღმოჩნდა, რომ ეს არის ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპში უცნობი თემები, რასაც ვეხებით და წინ კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი ამბის მოსმენა მოგვიწევს და რაც მთავარია სისტემური პრობლემის ამოტანა ზემოთ. ეს არის ამ პლატფორმის მთავარი მიზანი და არა მხოლოდ რიგითი ადამიანების ისტორიის გაცნობა, ხო, ჩვენი მთავარი მიზანი არის ვისაუბროთ იმ პრობლემებზე და იმ სისტემურ პრობლემებზე, რის გამოწვევის წინაშეც ვდგავართ ქალები. აუცილებლად. და ეს 30 შეხვედრაც იქნება კიდევ ერთი შესაძლებლობა, რომ პირისპირ შევხვდეთ იმ ადამიანებს, ვისაც იცნობთ და ვიცნობთ, ხო, ყველა ამ პლატფორმის საშუალებით და მეტი ამბები გავიგოთ პირადად მათ ქალებისგან და მათ შორის იმის შესახებ რა მოხდა მას შემდეგ, რაც ეს საჯაროდ პრინციპში საუბრეს საკუთარ პრობლემაზე და ძალიან მნიშვნელოვანია ეს რეფლექსია სხვათა შორის, ძალიან მნიშვნელოვანი ამბები ხდება ამის შემდგომაც თვითონ ამ ქალების თვითშეფასებასთან დაკავშირებით და ზოგადად დამოკიდებულებებთან დაკავშირებით. იცვლებად კი. დადებითი ცვლილებები, აი ეს არის მნიშვნელოვანი ხაზი. ჩართულობა დიდია, როგორც ხვდები 30 დეკემბერს ძალიან ბევრი ქალი და საინტერესო მაგალითი იქნება. კლინტონის საღამოზე და საახალწლო ბაზრობაზე ჩვენ ვახსენეთ ვებგვერდი, მიდე მახსენეთ, თუმცა ძალიან საინტერესოა, როგორ მოხდება ამ ვებგვერდის განვითარება და რა იქნება სიახლის თვალსაზრისით 2018 წელს ამ მიმართულებით. უშუალოდ ვებგვერდის იდეა მას მერე გაჩნდა, რაც გაიზარდა ზოგადად როგორც მედიის, ასევე სხვადასხვა მკვლევარების, რომლებიც გენდერის კუთხით მუშაობენ და ქალების თემებს იკვლევენ. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ არ აქვს Facebook-ს, ესე ვთქვათ, მეგობრული საძიებო სისტემა, იმიტომ რომ მუდმივად სკროლვის რეჟიმში ხარ და ხოდესაც 200-ზე მეტი ისტორია გვაქვს დადებული მოსაკმაოდ მოცულობითი თავისი ფოტო არქივით ცოტა რთული არის მოძებნო კარგად ეს ისტორიები. ამიტომ შესაბამისად ეს ვებგვერდი ძალიან კარგად დაარქივებს ყველა იმ ისტორიას, რომელიც ჩვენ აქამდე დაგვიწერია. ასევე კითხულს ექნება შესაძლებლობა არა მარტო ამბანური საძიებელით, ანუ სახელით და გვარით მოიძიოს კონკრეტული ქალის ისტორია, არამედ თემატიკის მიხედვითაც, იმიტომ რომ დაახლოებით 10-ზე მეტი თემა გვაქვს გაშლილი ზოგადად ის, რაც ჩვენს კულტურაში ყველაზე მეტად საინტერესო არის და აწუხებთ ქალებს და ეს თემები მუდმივად მზარდი არის, იმიტომ რომ ყოველ დღე და ყოველ რეგულარულად, ესე ვთქვათ, ვეხმაურებით ჩვენ იმ ახალ თემებს, რომელიც დგება სამწუხაროდ საზოგადოებაში. ეს არის სექსუალური შევიწროების თემა, ეს არის ბულინგის თემა სკოლებში და ასე შემდეგ. და ამ მიმართულებით წერილები.
კი, და შესაბამისად ჩვენც ვცდილობთ, რომ უფრო ჩაუღრმავდეთ და ჩავშალოთ ეს თემები იმ ისტორიებით და იმ ინტერვიუებით, რომელიც ამ კონკრეტულ სოციალურ ჯგუფს წარმოადგენენ ეს რესპონდენტები. მაგრამ შემდეგ უკვე გამოსავალს იპოვეს, ეს არის მნიშვნელოვანი მაქსიმალურად ჩართულობა. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საძიებელი სისტემა ექნება იმ კუთხით, რომ რეგიონების მიხედვითაც შეეძლებათ რესპონდენტების პოვა ამ ადამიანებს, ვინც დაინტერესდება და უფრო სიღრმისეულად დაჭირდება ინფორმაციის მოძიებაც. და ვებსაიტის საშუალებით ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი სიახლოვე გქონდეს ასევე ჩვენს პოტენციურ რესპონდენტებთანაც, იმიტომ რომ ყველასთან ჩვენ შეიძლება ვერ მივიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მხოლოდ 3 ადამიანი, ვინც დადის ამ ქალებთან, ჩვენს არაჩვეულებრივ ფოტოგრაფებთან ერთად, მაგრამ ჩვენ ვისაც ვერ მივალთ, შესაძლებელია რომ მათ თავად გამოაგზავნონ ეს ისტორიები და შესაძლებელია ამ ფორმითაც გავაჟღეროთ ამ ქალების ხმა. ამის საშუალებას ვებსაიტი მოგცემს. გახსნილები და პოზიტიურები ნამდვილად ხართ და ნამდვილად ნდობით აღჭურვილია უამრავი ქალი. ეს არის მთავარი, სწორედ ის ნდობა, ის მნიშვნელოვანი ხაზი და ნაბიჯები, რომელსაც ქალებისთვის აკეთებთ და არა მხოლოდ ქალებისთვის. ეს უნდა აღინიშნოს სასარგებლო საქმეს ემსახურებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ 30 დეკემბერს გაიმართება საახალწლო ბაზრობა, გლინტვეის საღამო 3 საათიდან და დასწრება პრინციპში თავისუფალია, შეგვიძლია ჩვენს დავირაზმოთ და მოვიდეთ და მოვისმინოთ საინტერესო ისტორიები, გავცვალოთ კომუნიკაციები და საომრავლო საქმისთვის დავსახოთ ძალიან მნიშვნელოვანი მიზნები. მადლობა მობრძანებისთვის, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს ამ საკითხზე, არა მხოლოდ ამაზე და საომრავლო ნაბიჯებზე, იდეს კვლავ ვეპატიჟებით გაიცემის ქალების ნარატივი, მაიკო უკვე ჩემი თანაწამყვანია, შეიძლება ასე ითქვას, ჩიტაია და იდა ბახტურიძე პროექტის ქალები საქართველოსთან ავტორები, არაჩვეულებრივი დიალოგით სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ვრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად, რომლის ვინაობას ჯერჯერობით საიდუმლოდ შევინახავთ. წინაც ახალწლო განწყობა გრძელდება, რა თქმა უნდა, ბიზნეს მედია საქართველოს პროექტებში ძალიან საინტერესო სიუჟეტით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, რომლის შემდეგ უკვე საინტერესო სტუმარს შევხვდებით მეტად მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ. და ყოველწლიურად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანა ადგილობრივი ტრადიციებისა და წესჩვეულებების გათვალისწინებით ცდილობს საშობაო ნაძვის გაფორმებისთვის ახლის გამოგონებას, ვიცით, შედეგად საინტერესო ხელოვნების ნიმუშებიც იქმნება, რომელთაც ანახავად უამრავი ტურისტი ჩადის. ვის უკეთესი საშობაო ნაძვის ხე აქვს 2017 წლის რეიტინგი გამოცემა Forbes-მა შეადგინა. დეტალები კი ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. ვის უკეთესი ნაძვის ხე აქვს? თითქოს ასე დაერქვა იმ საშობაო მარათონს, რომელშიც ყოველწლიურად მთელი მსოფლიო ერთვება და სადაც უკვე წლებია. პარიზის გალერეა ლაფაიეტის ნაძვის ხე ლიდერობს. შესაბამისად, ტრადიცია არც წელს დარღვეულა. სურიალიზმისა და ბაროკოს სტილში გადაწყვეტილი დიზაინი მე-20 საუკუნის პარიზს წააგავს. უზარმაზარ ფერად ნაძვის ხეზე და მის ირგვლივ მფრინავ გიგანტურ ბუშტებსა და კანფეტებზე ფრანგმა დიზაინერებმა იზრუნეს. ხოლო სავეჭრო ცენტრში მოსულ ადამიანებს, რომელთა შენაძენი 50 ევროს გადააჭარბებს, სპეციალური სასაჩუქრე პაკეტი ეკუთვნით. რიგით მეორე მილანი და გალერეა ვიტორიო ემანუელე მეორე სვაროვსკით მორთული 20 მეტრიანი საშობაო ხეა. 10,000-ზე მეტი ბროლის სათამაშო და 36,000 ნატურა. ასეთია ქალაქის ყველაზე ლამაზი ნაძვის ხე, რომელიც ხელოვნების ნიმუშადაც აღიარეს. ლონდონში კი ჰაროცის მაღაზიაში ნაძვის ხის გაფორმებით ბრენდი დოლჩე და გაბანა დაკავდა და სწორედ მათივე გადაწყვეტილებით შენობა იტალიურ სტილში გადაწყდა. დამთვალიერებლებს კი სანტა-კლაუსის მაგივრად კარებში დიზაინერების დომენიკო დოლჩესა და სტეფანო გაბანას მარიონეტები ეგებებიან. ხოლო თავად დიზაინერებმა ნაძვის ხის მორთვა მშობლიურ იტალიაში ისურვეს. კონკრეტულად ლასკალას საოპერო თეატრში, თუმცა ის Forbes-ის სიაში ჯერჯერობით არ მოხვედრილა. საუკეთესო ნაძვის ხეების სიაში მოხვდა ნიუ-იორკი და სასტუმრო პლაზა ჰოტელი, რომელიც ყოველწლიურად განსხვავებული და გრანდიოზული მორთულობებით ახარებს საკუთარ დამსვენებელს. თუმცა სასტუმრო, რომელიც ფილმის მარტო სახლში და კევინ მაკალისტერის დამსახურებით, ისედაც შობასთან ასოცირდება დიზაინერების ჩართულობითა და გრანდიოზული გაფორმებების დამატებით, წლებია უკვე რაც საშობაო სიმბოლოდ გადაიქცა.
აი, ასეთი არაჩვეულებრივი განწყობით განვაგრძობთ გადაცემას ქალების ნარატივი ცხადია, ასევე არაჩვეულებრივ და საინტერესო თემაზე სასაუბროთ. მარიამ ადამიანს მადლობა საინტერესო სიუჟეტისთვის და ბაზარზე პირველი ქართული თხილის პასტა გამოჩნდა. წინა საახალწლო განწყობით ჭკვიანი თხილის საინტერესო ნარატივი მისი დამფუძნებლისგან მოვისმინოთ. ნინო ანდრიაძე გადაცემის სტუმარია. ნინო, არა მხოლოდ ჭკვიანი თხილის დამფუძნებელია, არამედ საკონსულტაციო კომპანიის დამფუძნებელი აქვს. ჟურნალისტიკაც გავლილი, აქვე საერთაშორისო უნდა აღინიშნოს. ინგლისში აქვს ასევე საინტერესო განათლება მიღებული, რომელზეც გადაცემებში ჩავშლით სხვადასხვა ინფორმაციით, იმიტომ რომ ბევრ საინტერესო პროექტზე გვაქვს სასაუბრო, მათ შორის განათლების სფეროში. თუმცა დღეს კონცენტრირდეთ ჭკვიან თხილზე, რომელმაც სრული ფურორი მოახდინა საზოგადოებაში. სულ რამდენიმე ხნის წინ გამოჩნდა ჭკვიანი თხილი. მოგვიყევით მისი გამოჩენის შესახებ. დიახ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა და მოულოდნელია ის აჟიოტაჟი, რაც ატყდა. ნამდვილად აჟიოტაჟს დავაქმევდი. გარშემო და ძალიან ბედნიერი ვარ. ჭკვიანი თხილი არის ჩემი და ჩემი მეუღლის ერთ-ერთი კომპანია. ჩვენი ძირითადი საქმიანობა არის საკონსულტაციო კომპანია გვაქვს Mindworks, რომელიც ორგანიზაციებს ეხმარება ინოვაციური პროდუქტების და სერვისების განვითარებაში და ჭკვიანი თხილი არის ჩვენი მეორე შვილი, ყავს პატარა 5 წლის გოგონა, რომელიც ასევე იღებდა მონაწილეობას brainstorming-ში, როდესაც ვფიქრობდით კონცეფციაზე და აი ამ ბრენდზე, მის სახელზე. პირველ რიგში ვიტყვი რა არის ჭკვიანი თხილი. ჭკვიანი თხილი არის ქართული თხილის გადამუშავებით მიღებული პროდუქტი, თხილის პასტა, ნუშის თხილის და მიწის თხილის, ჭკვიანი თხილი, ყოჩაღი ნუში და მოხერხებული მიწის თხილი, ის მზადდება. სახელწოდებები აქვს თავისი ყველას, ხო, მოხერხებული ჭკვიანი და ის მზადდება ქართული თხილისგან, ქართული თაფლისგან და ნატურალური მადაგასკარის ვანილისგან. ვანილი არის ერთადერთი იმპორტული პროდუქტი. ჩვენ შევეცადეთ შეგვექმნა პროდუქტი მინიმალური ინგრედიენტებით და ის სასარგებლო თვისებები და ის ხასიათი, რაც გვინდა შევძინოთ ბრენდს, აისახება მის სახელში ჭკვიანი თხილი. ნამდვილად ეს ხასიათი აისახა და გადამდებიც აღმოჩნდა უამრავი მომხმარებლისთვის. სად რეალიზდება პროდუქცია? იყიდება თუ არა უკვე მაღაზიებში თუ ვებგვერდის საშუალებით? ამჯერად იყიდება სოფლიდან G-ს ვებგვერდზე, თუმცა ჩვენ იანვრის ბოლოს უკვე ვიქნებით წარმოდგენილი სხვადასხვა მაღაზიაში და მათ შორის სუპერმარკეტებშიც. სულ მალე ასევე გვექნება საკუთარი ვებგვერდი, საიდანაც მოვახდენთ რეალიზაციას. 30 დეკემბერს მზიურის კაფეში პლატფორმა ქალები საქართველოდან ის მოწყობილ ღონისძიებაზე ვიქნებით წარმოდგენილი. გვიკავშირდება უამრავი მომხმარებელი, ვინც გასინჯა უკვე ჩვენი პროდუქტი, გვიზიარებს აღფრთოვანებას და ძალიან ბედნიერები ვართ. აღფრთოვანებული ხალხის მოსმენა მეც მიწევს ამ მიმართულებით. რამდენი ხანია რაც ჭკვიანი თხილი გამოჩნდა ბაზარზე? თვეზე ნაკლებია. თვეზე ნაკლებია და უკვე ამხელა აჟიოტაჟი ძალიან სწორი სიტყვა ახსენეთ დასაწყისში და სწორედ აჟიოტაჟის შექმნა მე მაინტერესებს პატარა 5 წლის გოგოს იდეა, სადგან ხორციელდა ბრენდის განვითარებაში, სახელწოდებასთან დაკავშირებით თუ თვითონ ინგრედიენტების აი როდესაც სახელზე ვფიქრობდით და ვფიქრობდით როგორი არის ეს პასტა, ვისთვის არის, რა სასარგებლო თვისებები აქვს, აი მაშინ ზუსტად ბაბიმ ჩემმა შვილმა ასეთ იდეა მოგვაწოდა, რომ ხო იცით რომ ტვინისთვისო ძალიან სასარგებლოა თხილეულია და აი ზუსტად სანამ ბაღში წავალ აუცილებლად უნდა მივირთვა ჭკვიანი თხილიო. ხო და ეხლა მეკითხება დედიკო შენ გამყიდველი უნდა გამოხვიდე. ძალიან მოწონს თვითონაც პროდუქტი და ჩვენც მოგწონს და გვიამაყება გვინდა ყველამ გასინჯოს. ფიქრობთ რომ უკვე გაფართოვებაზე უნდა კონცენტრირდეთ და შემდეგ უკვე ექსპორტზეც გადახვიდეთ? არის ამ მიმართულებით რაიმე მოლაპარაკებები უკვე? დიახ, ჩვენ როდესაც ეს ბრენდი შევქმნით დიდი ამბიციებით, თავიდან მქონდა ჩანაფიქრი ასეთი რომ ეს პროდუქტი ექსპორტზე გასულიყო ევროპაში და პრიბალტიკის ქვეყნებში ძალიან მოწონთ ქართული თხილი და შესაბამისად ეს უკვე ჩვენი შემდეგი ეტაპი არის განვითარების.
აი ახლა 2-3 თვეში უკვე სტაბილურად ვიქნებით წარმოდგენილი ქართულ ბაზარზე და შემდეგ უკვე ვიფიქრებთ შემდეგ ეტაპზე. საკონსულტაციო კომპანია თავად გაქვთ, შეგიძლიათ საკუთარ თავს კონსულტაცია ძალიან მარტივად გაუწიოთ. საინტერესოა გავამახვილოთ ყურადღება თქვენს პროექტებზე, რომელიც განათლებას ეხება და რომელიც კონცენტრირებულია რეგიონებზე. ამას ჩვენ შემდეგ გადაცემებში უკვე მაქსიმალურად ჩავშთეთ, თუმცა ანონსის სახით მინდა დღესაც ვისაუბროთ ჭკვიან თხილთან ერთად. 1000 წლეულის გამოწვევის პროექტის ფარგლებში, მცირე გრანტების პროექტის ფარგლებში ჩვენ განვახორციელეთ 9 თვიანი პროექტი ამბროლაურის და ბათუმის პროფესიულ სასწავლებლებში და შევეცადეთ იქ დაგვენერგა ინოვაციური სწავლების მეთოდოლოგია, შებრუნებული საკლასო ოთახი. შებრუნებული საკლასო ოთახი მნიშვნელოვნად ზრდის სწავლების ხარისხს და შევეცადეთ რომ სიახლე და ინოვაცია შეგვეტანა 5 მასწავლებელთან ერთად ვითანამშრომლეთ და 5 საგანში შევაბრუნეთ კლასი. და თუ რას ნიშნავს ეს ამაზე უკვე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ეს პროექტები ხანგრძლივი პერიოდის არის. მე ვფიქრობ ძალიან 3 წელი რაც თქვენი საკონსულტაციო კომპანია არსებობს. ძალიან დიდი ხანია რაც თქვენ და თქვენი მეუღლე ძალიან საინტერესო ერთობლივ გუნდს ქმნით ძალიან ბევრი პროექტით, რომელსაც უკვე შევძლებთ რომ რა თქმა უნდა განვიხილოთ ქალების ნარატივშიც. თუმცა დაუბრუნდეთ ახლა ისევ ჭკვიანი თხილის ისტორიას. აქ არის მნიშვნელოვანი ის რომ ინგრედიენტები არის ქართული, არის სასარგებლო, რაც მთავარია და არის მორგებული მომხმარებლის ხალისიან და პოზიტიურ განწყობაზეც ამასობაში. უნდა აღვნიშნოთ ესეც. მაღაზიებშიც მალე გამოჩნდება, როგორც ხვდები, ჯერჯერობით კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ ვებგვერდის საშუალებით შეგვიძლია მისი შეძენა და როგორი იქნება მისი სამომავლო გეგმები. ეს არის უკვე დამფუძნებლის თვალით დანახული ჭკვიანი თხილის მომავალი. უნდა განვიხილოთ აუცილებლად ქალების ნარატივში. როგორ ფიქრობთ, მარტივად გახდება საერთაშორისო ბაზარზე გასული და იქაც მოწონებული მომხმარებლის მიერ ისევე როგორც საქართველოში? ჩემი უცხოელი მეგობრები ძალიან ესე კომპლიმენტებით მასობენ შეფუთვის გამო, გემოჯერ არ გაუსინჯავთ. რა თქმა უნდა, საზღვარგარეთ არის დიდი კონკურენცია და არსებობს სხვადასხვა მსგავსი პროდუქტი. თუმცა საქართველოში პირველი ქართული პროდუქტია პასტა. საქართველოში პირველია. ყველგან არ არის სხვა შორის ერთადად მიწის თხილის პასტა არის საზღვარგარეთაც, ნუში და თხილი იქაც სიახლეა, მაგრამ ნუ კონკურენტები გვყავს და შევეცდებით რომ ხარისხით და სწორედ აი ამ ჩვენი გადაწყვეტილებით რომ არ შევურიოთ არავითარი ქიმიური ნივთიერება, რომელიც თქვათ შენახვას და თაროზე შენახვას გახანგრძლივებს, ამიტომ შევეცდებით რომ იქნება ნატურალური პროდუქტი. ხო, აი ამით ეს არის ის განსაკუთრებული ნიშა, ნამდვილად ხართ უკვე განსაკუთრებულები, არა მხოლოდ ამით, ხართ კრეატივით გამორჩეულები, ასევე ხართ იმით, რომ ძალიან ბევრისთვის საყვარელი პროდუქტი შექმნით, კრეატიული სახელწოდებებით, რომელიც ყველას ოჯახში იქნება სულმალი ალბათ. მაგიდაზე ახლაც უკვე ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და არის კიდეც მაგიდაზე თუ მაცივარში მნიშვნელოვანი შენახვის წესი მაცივარია? მაცივარია გახსნის შემდეგ. გახსნის შემდეგ, რადგან ბუნებრივ ინგრედიენტებზეა დამზადებული, ეს კიდევ ერთხელ დააღვნიშნოთ. ნინო, ძალიან გამიხარდა თქვენი გაცნობა, ნამდვილად. ძალიან მიხარია თქვენი ჩართულობა 30 დეკემბრის ღონისძიებაში, სადაც სხვა შორის ჩვენ ვერ მოვასწარით. თქმა ხათუნა მაკალათია, ეთნო როკის შემსრულებელი 10 წლის შემდეგ ავა სცენაზე და დაუკრავს. სწორედ ამ ღონისძიებაზე ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნა, რომელიც თავად ქმნის კომპოზიციებს, კომპოზიტორიც გახლავთ და საინტერესო იქნება მისი მოსმენაც ღონისძიებაზე ქალების საქართველოს ორგანიზებით, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ განვავითარეთ უკვე ქალების ნარატივში დიალოგით და განვიხილეთ ნებისმიერ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა ნინიკოს, რომელიც იქნება ჩართული ამ ღონისძიებაში და ასევე დიდი მადლობა იმისთვის, რომ ამდენად ბევრ საჭირო და მნიშვნელოვან საქმეს ქმნით და აკეთებთ თქვენს მეუღლესთან ერთად. ბაბისაც მოვიკითხავთ აქვე. აუცილებლად დაგვატიჟებთ კვლავ გადაცემაში ქალების ნარატივი, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია იქნება თქვენგან ხელმისაწვდომი. ნინო ანდრიაძე, ჭკვიანი თხილის დამფუძნებელი, ამ რეგალიით შემოვიფარგლოთ დღეს. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ პარასკევს უკვე განსხვავებული ლოკაციიდან, როგორც უკვე ტრადიციად გვექცა, ასევე აქტუალურ და საინტერესო თემებზე ყურადღების გასამახვილებლად. საინტერესო ხუთშაბათს გისურვებთ ბედნიერად.